თქვენ ახლა პირდაპირ კადრებში ხედავთ აქციის ორგანიზატორები და აქციის მონაწილეები კახეთის გზატკეცილზე, მანქანების სავალ ნაწილზე წარწერას აკეთებენ ამ სისტემის დედაც. მათ გადაკეტეს სამანქანო მოძრაობა და სულ რამდენიმე წუთის წინ სამოქალაქო მოძრაობამ კახეთის გზატკეცილი გადაკეტა მათ სამანქანო გზის სავალ ნაწილზე სტენსილი გააკეთეს წარწერით ამ სისტემის დედაც და რამდენიმე წუთის მანძილზე მანქანებს გადაადგილების საშუალება შეზღუდული ჰქონდათ, მაგრამ არ ყოფილა არც სიგნალები და არც სხვა პროტესტის გამოხატულება მცხოვრების მხრიდან. ისინი მოთმინებით ელოდებოდნენ, როდის გაიხსნებოდა გზა. შეგახსენებთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მდუმარე საპროტესტო აქცია რამდენიმე დაახლოებით საათნახევარია გრძელდება. სამოქალაქო აქტივისტები და შეკრებილი საზოგადოება შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე სხვადასხვა წარწერას ტოვებს. ისინი ამ ფორმით აპროტესტებენ 15 წლის მოზარდის ლუკა სირაძის თვითმკვლელობას. და ამაში სისტემას გაუმართავს სისტემას ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ ეს სისტემა უნდა შეიცვალოს. სწორედ მათი ლოზუნგიც ამ სისტემის დედაც ამ ყოველივეს გამოხატავს. როგორც თქვენ პირდაპირ კადრებში ხედავთ, სამანქანო მოძრაობა კახეთის გზატკეცილზე უკვე აღდგენილია. ასეთი ფორმის სტენსილები დატოვეს სამოქალაქო აქტივისტებმა შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობის მიმდებარედ ამ სისტემის დედაც. რამდენიმე ადგილას საკმაოდ მოზრდილი ფონტით აწერია მანქანების სავალ ნაწილზე ეს სიტყვები.
ქვენ ახლა პირდაპირ კატში ხედავთ სამართალდამცველები სამანქანო გზასა და ტროტუარ შორის კორდონს აკეთებენ, რათა სამოქალაქო აქტივისტები და აქციაზე შეკრებილი სხვა მოქალაქეები სამანქანო გზაზე აღარ გადაუშვან. აი, ეხა ლაგასა მიდოდა. აი, რა გიქხედა? გოლო ამბები. გოხო აღარ ვართ ლაივში. ჩაები. ქვენ ახლა კატრში ხედავთ, რომ სამოქალაქო აქტივისტები სადაქციის საულმეცნო შორის პოლიციის კორდონია ჩამდგარი. ესენი არაძლევენ საშუალებას სამოქალაქო აქტივისტებს, რომ გადავიკვეთონ გზა. კაცოთ არა თქვენ ახლა კატრში ხედავთ ერთ-ერთ სამოქალაქო აქტივისტი კახეთის გზატკეცილზე წარწერას ასრულებს რამდენიმე წუთის წინ სირცხვილიას აქტივისტებმა კახეთის გზატკეცილი გადაკეტეს და მანქანების საავალ ნაწილზე დააწერეს ამ სისტემის დედაც მათი დღევანდელი აქციის მთავარი სლოგანი. ტაბლა რჩება შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე და სიახლეებს ადგილიდან შემოგთავაზებთ.